მშვიდობისა დღეს ხუთშაბათია და 23 საათზე პირველი არხის ეთერშია პირველი თემა. ახალი მთავრობის პროგრამა ძველი სახელწოდებით რაცრულება შევიდა გასული წლის ამავე დროს ამავე სათაურით გამოქვეყნებული პროგრამის მთავარ მიზნებსა და ამოცანებში და როგორ აპირებს გილაურის კაბინეტი ფინანსური კრიზისის პირობებში შექმნილ სირთულეებსა თუ გამოწვევებს უპასუხოს. დეპუტატების შეკითხვას მინისტრობის კანდიდატები განხილვების ბოლო დღეს ფრაქციებში პასუხობდნენ. მოსმენა დასრულდა ხვალკი ნიკა გილაურის კაბინეტისთვის ნდობის გამოცხადების საკითხი რიგარეშეს ხდომაზე დაგეგმილმა კენჭისყრამ უნდა გადაწყვიტოს. კენჭისყრამდე კი დეპუტატები პროგრამას პრემიერობის კანდიდატისგან კიდევ ერთხელ მოისმენენ. მიუხედავად უმცირესობის პოზიციისა მთავრობის დამტკიცებას პრობლემა არ შეექმნება, რადგან უმრავლესობა, რომელთა ხმები ნდობის გამოცხადებისთვის სრულიად საკმარისია, პროგრამას და შემადგენლობას ერთხმად იწოდებს. ხარდაჭერა მმართველი გუნდისგან და უნდობლობა ოპოზიციისგან. შეძლებს თუ არა ნიკა გილაურის მთავრობა კრიზისულ სიტუაციაში მუშაობას და რამდენად რეალურია მთავრობის ახალი პროგრამა ძველი სათაურით. თავად როგორ წარმოუდგენია ჯგუფის მუშაობა და რა პრიორიტეტები იქნება გამოკვეთილი ამ ჯგუფის მუშაობაში. რაღაც შეიშვებს გათვალისწინებს ვაპირებთ კიდევაც, ნახოთ. ჩვენ მე ვაპირებთ ძალიან ახლოს ვითანამშრომლოს ართ პარლამენტში. როგორი იქნება ამ მმართველობის ხელისუფლების პოლიტიკა და პასუხისმგებლობა ხელისუფლება ეს ყველაფერი ძალიან ნაკლებად ჩანს. ვისურვებდი რომ უფრო კონკრეტული შენიშვნები ყოფილიყო გამოთქმული, კონკრეტულ მიმართულებებზე ყოფილიყო მსჯელობა. ახალი კაბინეტის პრიორიტეტები, რა რეცეპტს თავაზობს მთავრობა მოსახლეობას კრიზისულ პერიოდში და როგორია დეპუტატების პოზიცია. ოპოზიციისა და ხელისუფლების არგუმენტები. ლაშა ჟვანია, გიორგი ხუროშვილი, გიორგი ცაგარეიშვილი, პაატა დავითაია პირველი თემის სტუდიაში. პირველი თემა პირდაპირ ეთერში ჩვენი გადაცემის პირველი სტუმარი გახავთ ლაშა ჟვანია, ეკონომიკური განვითარების მინისტრი, მთავრობის ხელახლა დამტკიცებამდე მინისტრის მოვალეობის შემსრულებელი, საღამომშვიდობის ბატონო ლაშა. ბატონო ლაშა, თქვენ დღეს განაცხადეთ და ჩვენ სანონშიც გავიდა თქვენი ეს განცხადება, რომ ისურვებდით უფრო კონკრეტული შენიშვნები ყოფილიყო დეპუტატების მხრიდან. თქვენ რომელი ფრაქციის შეხვედრის შემდეგ გაგიჩნდათ ეს საბეჭდილება, რომელ ფრაქციასთან შეხვედრის შემდეგ, უმრავლესობასა თუ უმცირესობის ფრაქცია? არა, ჩემი განცხადება იყო ჩემს კითხვაზე, ჟურნალისტის კითხვაზე, თუ რა შთაბეჭდილება დამრჩა და რას კომენტარს გავაკეთებდი ოპოზიციური ფრაქციების მხრიდან გამოთქმულ კრიტიკასთან დაკავშირებით. მე მაშინ ვუპასუხე, რომ მე გამიკვირდებოდა ერთია და უფრო მეტიც ვთქვი, რომ დამწუხრებული გამოვიდოდი შეხვედრიდან, იმ შემთხვევაში თუ ოპოზიციური ფრაქციები ტაშ დაუკრავდნენ მთავრობის მიერ წარდგენილ პროგრამას და ეს ბუნებრივიცაა, რომ ოპოზიცია ნებისმიერ ქვეყანაში იმისთვის არის, რომ დაუშვათ ხარი არ დაუჭიროს, ან ძალიან მწვავე კრიტიკით გამოვიდეს, მაგრამ მე მოხარული ვიქნებოდი თუ უფრო კონკრეტულ საკითხებზე იქნებოდა მსჯელობა ოპოზიციური ფრაქციების მხრიდან და არა იმპერატიულად თქმა იმის, რომ მათ არ მოწონთ, ან მხარს არ დაუჭერონ ამა თუ იმ პრობლემას. ასეთ კონკრეტულ საკითხებზე მსჯელობა უმრავლესობის ფრაქციასთან შეხვედრისას იყო? საკმაოდ ბევრი იყო, მინდა გითხრათ, რომ ქრისტიან დემოკრატებთანაც ასევე იყო საკმაოდ ისეთი საფუძვლიანი მსჯელობა. ორივე ოპოზიციურ ფრაქციასთანაც ბუნებრივია, მაგრამ ამ შემთხვევაში უფრო კონკრეტული მიზეზების დასახელებას მოვისურვებდი იმისათვის თუ იმ არგუმენტებად თუ რატომ არ უჭერს ოპოზიციური ფრაქცია ჩვენს მიერ წარდგენილ პროგრამას მხარს. ბატონო ლაშა, საქართველოს რებრენდინგი სჭირდება, რათა ხელახლად შეიქმნას ქვეყანამ უსაფრთხო ქვეყნის იმიჯი. ეს არის ეკონომიკის მინისტრის მთავარი პრიორიტეტი ამჟამინდელი პროგრამის. არ მხოლოდ ეს არის ჩემი განცხადება ტურიზმთან დაკავშირებით და ინვესტიციების მოსდიებასთან დაკავშირებით, რაც რა თქმა უნდა ორივე პრიორიტეტი არის ქვეყნისთვის. ინვესტიციების თვალსაზრისით ტურიზმის თვალსაზრისითაც აუცილებელია, რომ მსოფლიოში, განსაკუთრებით ევროპაში, დასავლეთში შეიქმნას საქართველოს შესახებ კვლავ წარმოდგენა, რომ საქართველო არის ინვესტიციებისათვის კვლავ მიმზიდველი ქვეყანა, რომ ის ამ საბანკო სისტემამ გაუძლო აბსოლუტურად ყველა იმ გამოწვევას, რა გამოწვევებიც იყო მსოფლიო ფინანსური კრიზისიდან გამომდინარე ქვეყანაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ქვეყანაში, თქვენ იცით, მათ შორის რეგიონის ქვეყნებში ძალიან ბევრი ბანკი დაინგრა, სახელმწიფოები იღებენ სპეციალურ რაღაც ისეთ ღონისძიებებს ატარებენ, რომ არ მოხდეს ხორცელება სახელმწიფოს მხრიდან ბანკების წილების შეძენა და ასე შემდეგ. მაგრამ საქართველოს საბანკო სისტემის სახელმწიფოს მხრიდან კვლავ შესყიდვის ეგრეთ წოდებული ბეილაუთის გეგმის განხორციელება ჩვენ არ გვჭირდება, იმიტომ რომ ფინანსური სისტემა საკმაოდ მდგრადი აღმოჩნდა ამ გამოწვევებთან მიმართებაში, ისევე როგორც იმედი გვაქვს, რომ ჩვენს მიერ გადადგმული ნაბიჯები და უკვე გადადგმული და მომავალში გადადგმული ნაბიჯები საკმაოდ მდგრადს გახდიან საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას, თუმცა
ვარაუდობთ, რომ ბუნებრივია, როგორც შარშან და შარშანწინ იყო ეკონომიკური განვითარება და ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლები, ისეთი ბუნებრივი არ იქნება და თქვენ ინვესტიციების მოზიდვაზე მაშინაც აკეთებდით აქცენტს, როდესაც ნოემბერში პირველად წარგადგინეს დეპუტატი ლაშა ჟვანია ეკონომიკური განვითარების მინისტრის პოსტზე. ამ ხნის განმავლობაში, რაც თქვენ ხართ ამ თანამდებობაზე, ამ მიმართულებით რა გაკეთდა კონკრეტულად, რათა შექმნილიყო თუნდაც ინვესტიციების გაზრდის კუთხით ხელსაყრელი პირობები? ჩვენ ვაგრძელებთ იმ კურსს, რა კურსიც იყო აღებული წინა სამინისტროს წინა ხელმძღვანელობის მხრიდან, იმიტომ რომ მთავრობაში შეიძლება შეიცვალონ მინისტრები, მაგრამ კურსი მთავრობის და ხელისუფლების ბუნებრივი არ იცვლება. აქ არის საუბარი იმაზე, რომ ჩვენ აი ეს განცხადება, რომელიც მე გავაკეთე ეგრეთ წოდებული რებრენდინგი, ანუ საქართველოს წარმოჩენა თავიდან საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე, იმიტომ რომ დღეს საერთაშორისო პრესაში თუ რამე იწერება საქართველოსთან დაკავშირებით, იწერება მხოლოდ ომთან დაკავშირებით, იწერება ტერიტორიულ მთლიანობასთან დაკავშირებით, ანუ ძალიან მეტი დიდი აქცენტები კეთდება იმ პრობლემებთან, პოლიტიკურ პრობლემებთან, რომელიც დღეს ჩვენს რეგიონში და საქართველოს აქვს კერძოდ, რაც შეეხება აი ეს ეკონომიკური კუთხით, უფრო მეორე პლანზე არის გადაწეული, ისევე როგორც ტურისტები და უშუალოდ პოტენციური ტურისტები ფიქრობენ, რომ საქართველოს შეიძლება საფრთხის მატარებელი ქვეყანა იყოს ტურისტებისა და ტურისტებთან მოგვიანებით თქვენ განაცხადეთ იცვლებიან მინისტრები, მაგრამ არ იცვლება არჩეული კურსი, მაშინ რას ნიშნავს მინისტრების ასეთი ხშირი ცვლილება? მხოლოდ ეს არის ჯანსაღი სისხლის გადასხმის პროცესი, რითაც მთავრობა ხშირად ხსნის საკადრო გადაადგილებას. ბუნებრივია, კურსი რო შეცვლილიყო პირველი ამას ეკონომიკის თვალსაზრისით კურსი რო შეცვლილიყო პირველი ამას მე განვაცხადებდი ჩემი დანიშვნის შემდეგ. აქ არის საუბარი იმაზე, რომ იმ თანამედროვე გამოწვევებს სჭირდება უფრო გაცილებით მკაცრი მენეჯმენტი, ასე ვთქვათ, მობილიზაცია უფრო მეტად და რაც შეეხება ეკა შარაშიძეს, რომელიც ჩემი მეგობარი გახლავთ, ის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში დაბრუნდა და ჩვენთან ერთად მუშაობს ასევე ინვესტიციების მოზიდვის თვალსაზრისით, ისე რომ ამ შემთხვევაში პრობლემას ვერ ვხედავთ. რაც შეეხება ქვეყნის ბრენდინგს, საინტერესო განსაკუთრებული დარტყმა მსოფლიო ფინანსურმა კრიზისმა ისეთ ქვეყნებსაც მიაყენა, სადაც ტურიზმი საქართველოს ბევრად უკეთ არის განვითარებული. ამის გამოსასწორებლად რა კონკრეტული ღონისძიებების გატარებას აპირებთ? ტურიზმის დარტყმა მიაყენა არა იმდენად ეკონომიკურმა კრიზისმა, როგორც რუსეთის მიერ განხორციელებულმა სამხედრო აგრესიამ. ეს საქართველოში აგვისტოს თვეში. რაც შეეხება ტურიზმის მხრივ პოტენციალი არსებობს ყველა მსოფლიოში, საქართველო არ არის სიმხელა ქვეყანა, რომლისთვისაც შეიძლება ტურიზმის ვარდნა იყოს არსებითი მსოფლიოში ზოგადად ტურიზმის ვარდნა, ეს უფრო დიდმა ქვეყნებმა, ისეთმა ცნობილმა ტურისტულმა ქვეყნებმა უნდა ეძიონ გამოსავლები ამ კუთხით, რომელთაც ყავდათ ძალიან დიდი მასები ტურიზმის. მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად იმისა, რომ რუსეთის მიერ განხორციელებული აგრესიის შემდეგ 80% დაეცა საქართველოში ტურიზმი, ჩვენ გვაქვს საკმარისად იმის რესურსები, აქ უბრალოდ მონდომებაზე, შრომაზე არის ლაპარაკი, რომ მოვიზიდოთ კვლავ ტურისტები და ეს იქნება მოზიდული. ანუ ძველი ტემპების აღდგენას ვარაუდობთ მომავალი ტურისტული სეზონისთვის. ბუნებრივია, აუცილებლად და ეს არის ჩემი გადაჭერებული მოლოდინი, ასევე ჩემი სამინისტროს მუშაობასთან დაკავშირებით. რამდენ რეალისტურია ეს მოლოდინი? დარწმუნებული ვარ, რომ მუშაობით ყველაფრის გაკეთება შეიძლება. კონკრეტული ღონისძიებები. კონკრეტული ღონისძიებები არის კერძოდ დიდ კომპანიებთან დაკავშირებები, დიდ ორგანიზაციებთან, ვიზავი მუშაობა ასეთ ორგანიზაციებთან, ისევე როგორც საქართველოს შესახებ ინფორმაციის მასმედიის საშუალებით, უცხოურ მასმედიას გულისხმობ მაქსიმალური გავრცელება. იცით რა არის, კვიპროსში რო ვინიშნებოდი ელჩად, რამოდენიმე წლის წინ ჩემს კოლეგებს, მეგობრები მეუბნებოდნენ, რომ აი შულშენი იმდენად კარგ ქვეყანაში მიდიხარ, ეს არის დასასვენებელი ქვეყანა, იმიტომ რომ კვიპროსის შესახებ წარმოდგენა ყოველთვის არის, რომ ეს არის ოაზისი. ეს ყველაფერი წარმოადგენა არის რეკლამებიდან. საქართველოს გაცილებით უფრო ლამაზი ბუნება აქვს კვიპროსთან მიმართებაში, ხო, მაგრამ კვიპროსში ამ პატარა ქვეყანაში 3 მილიონ ნახევარზე მეტი ტურისტი ჩადის წლის განმავლობაში. ანუ სამჯერ უფრო მეტი, ვიდრე მოსახლეობაა თავად ამ ქვეყნის. ამიტომ აი სწორი მუშაობის, სწორი კონცეფციის შემუშავების შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ამას შევძლებთ. და რატომ ვაკეთებ ტურიზმზე დიდ აქცენტს, ხო? და ეს აქცენტი გავაკეთებ პარლამენტში. იმიტომ რომ ტურიზმი არის რეალურად ის წამალი, აი ეს აბი რაღაც, რომელიც სხეულს მთლიანად სხეულის ყველა ორგანიზმს ედება ერთნაირად. იმიტომ რომ ეს ქმნის მეტ სამუშაო ადგილს, ეს ქმნის მომსახურების სფეროში ფანტასტიკურად სწრაფად და ფანტასტიკურად ბევრი რაოდენობის სამუშაო ადგილებს. აქ არის ლაპარაკი მხოლოდ მომსახურების სფეროზე, მაგალითად ტურიზმის, აქ არის ლაპარაკი ის, რომ ძღოლებს ექნებათ სამუშაო ავტობუსების ძღოლებს, აქ არის ლაპარაკი, რომ ახალი ტურისტული სააგენტოები შეიძლება ჩამოყალიბდნენ, ანუ უცხოენის სპეციალისტები იქნება საჭირო, ისევე როგორც ექსკურსია. გასაგებად, თქვენი ოპტიმისტური
კონკრეტული განწყობა, მაგრამ მიუხედავად იმისა შეძლებს თუ არა ამის კი ბატონო, თუ შეძლო ამის გაკეთება, თუ მოხერხდა ამ ყველაფრის გაკეთება ახალ ტურისტულ სეზონამდე. იმ შემთხვევაში თუ ქვეყანაში არ შემოვიდა ტურისტთა ნაკადი, მაშინ როგორ შეიძლება ვისაუბროთ ტურიზმის განვითარებაზე? კი ბატონო, შეიძლება რომ საქართველოს ამ კონკრეტულ საკითხში მიაყენა დარტყმა აგვისტოს ომმა, მაგრამ ჩვენ ვახსენეთ მსოფლიო ფინანსური კრიზისი, რის გამოც უამრავ ქვეყანაში დარჩა ძალიან ბევრი ადამიანი უმუშევარი და შესაბამისად შემცირდა მათი შემოსავლები. როგორ მოელით ტურისტების რაოდენობის ნაკადის გაზრდას? ეს არის მოსალონელი, ეს შესაძლებელია და ამას ჩვენ ნახავთ წლის ბოლოს შეგვიძლია დავითვალოთ რამდენად შევძელით ამის გაკეთება, ხო? და ამას გავაკეთებთ ნამდვილად, იმიტომ რომ საქართველოს ნამდვილად მიმზიდველი ქვეყანა, მაგრამ არ მინდა რომ მხოლოდ ტურიზმის ბიზნესიდან გამომდინარე სამუშაო ადგილების შექმნაზე გესაუბროთ, იმიტომ რომ არის უამრავი სხვა პროექტი, მაგალითად, კერძოდ ინვესტიციების მოზიდვა არის ერთ-ერთი სერიოზული მიმართულება ჩვენი მუშაობის და ამასთან დაკავშირებითაც სწორედ ამასაც ჭირდება კი ბატონო, მოდით ამ მიმართულებით კონკრეტად ნიკა გილოვორმა დღეს განაცხადა, რომ უმთავრესი ამოცანა იქნება უმუშევრობის დაძლევა და სამუშაო ადგილების შექმნა. ეკონომიკის სამინისტრო ამ კონკრეტული მიმართულებით ადამიანების დასაქმების თვალსაზრისით რის გაკეთებას აპირებს? პირველი ის რაც გაკეთდა 2009 წლის ბიუჯეტით გამოყოფილი არის 521 მილიონი ლარი მხოლოდ გზების მშენებლობაზე, რაც გულისხმობს იმას, რომ პროფესიონალი ადამიანები, რომლებიც გზების მშენებლობაში არიან, აქვთ გამოცდილება გარკვეული დასაქმებიან აქ, მაგრამ ყველაზე მთავარი, რასაც ვაკეთებთ ახლა არის მსოფლიო ბანკის პროგრამას ვაკეთებთ. მსოფლიო ბანკთან ერთად მუშაობს ეკონომიკური განვითარების სამინისტრო, რომ შექმნა სპეციალური გადასამზადებელი კურსები და ეს იქნება ძალიან სწრაფად. დაახლოებით 1 თვის თვენახევრის ვადაში ჩვენ შევძლებთ, რომ სოფლად მაცხოვრებელი ადამიანებისგან შევქმნათ სპეციალური ჯგუფები სხვადასხვა პატარა ქალაქსა და სოფელში მეორადი გზების შეკეთების სპეციალობა, რომ ვასწავლოთ ჩვენ მოსახლეობას სოფლად სხვადასხვა ადგილზე, სადაც ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროს არ დაევალება. ინფრასტრუქტურის განვითარების სამინისტროს ფუნქცია არის გამოაცხადოს ტენდერები და ააშენოს ახალი გზები, ხოლო ის რომ ჩვენ შევძლებთ მსოფლიო ბანკთან ერთად, რახან ჩვენ გვაქვს დაწყებული ეს პროექტი, ამ პროექტს გავაგზავნებთ, იმიტომ რომ ამ პროექტის გადატანა გადმოტანა ამა თუ იმ სამინისტროში შეიძლება იყოს პროექტისთვის საკმაოდ ზიანის მიმყენებელი და აქ მთავარი ერთი არის, რომ მთავრობა მუშაობს ერთიანი მიდგომით, ერთიანი სისტემით და ისევე როგორც სხეულის ყველა ორგანო მიცის, რომ თავის საქმე როგორ უნდა გააკეთოს, ასევე მუშაობს მთავრობა. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა მზად ვერაფრით ვერ იქნებოდა იმ გამოწვევების წინააღმდეგ საბრძოლოდ, რა გამოწვევებით ჩვენ მქონდა ბოლო პერიოდში. ეს არის ომი რუსეთთან და ეს არის რეგიონული განვითარების სამინისტროს ეს უწყება შეიქმნა და ამოქმედდა, უკვე ამოქმედდება ალბათ მას შემდეგ შეუდგება მუშაობას ახალი მინისტრი, როდესაც პარლამენტი გამოგიცხადებთ ნდობას, ოპოზიცია აცხადებდა, რომ უმჯობესი იქნებოდა ეს მიმართულება დაქვემდებარებოდა ეკონომიკური განვითარების სამინისტროს და ხარჯების თავიდან აცილების თვალსაზრისით არ შექმნილიყო ახალი უწყება. საინტერესოა თავად ეკონომიკური განვითარების მინისტრის მოსაზრება ამ შენიშვნაზე. იცით, გარკვეულწილად რაღაც გარკვეული ეჭვები მქონდა ამ სამინისტროს ეკონომიკური განვითარების სამინისტროდან ინფრასტრუქტურის და გზების დეპარტამენტის და ტრანსპორტის ადმინისტრაციის გამოყვანასთან დაკავშირებით იმ პერიოდში, როდესაც ხმას ვაძლევდი ამ კანონ პროექტს, მაშინ როდესაც დეპუტატი გავხდით. მაგრამ როგორც კი მინისტრი გავხდი, მაშინ მე მივხვდი, რომ რა კარგი რამე გაკეთა, იმიტომ რომ რეალურად ეკონომიკური განვითარების სამინისტროს და მინის კერძოდ ჩორდება უზარმაზარი თავის ტკივილი. ეს არის ტენდერების გამოცხადება, ეს არის ფანტასტიკურად დიდ თანხებთან დაკავშირებული საქმიანობა, სადაც მინისტრის უშუალო ჩარევას და ძალისხმევას მოითხოვს, რომ ყველაფერი კონდეს კონტროლზე, იმიტომ რომ ყველაფერი იყოს გამჭვირვალე, მაქსიმალურად კონკურენტუნარიანი შეჯიბრებითობა იყოს ტენდერებში და ასე შემდეგ. არა, აქ თავარია ის, რომ ეკონომიკური განვითარების სამინისტროს უნდა დაუბრუნდეს სწორედ ის ფუნქცია, რომელიც ბოლო პერიოდში არ ჰქონდა. ეს არის ეკონომიკურ განვითარებას და მდგრადობაზე ანალიზის გაკეთება. ეს არის მაკროეკონომიკური და მიკროეკონომიკური მიმართულებები, ისევე როგორც საჭირო არის მცირე ბიზნესის და საშუალო ბიზნესის განვითარებაზე ზრუნვა. ექსპორტის ხელშეწყობაზე ზრუნვა და ექსპორტის ხელშეწყობის დეპარტამენტი ჩვენ უკვე შევქმნით და სულ არ ვაპირებ, რომ ექსპორტის ხელშეწყობის დეპარტამენტი იყოს სამინისტროს სისტემაში, ეს უნდა გავიდეს საოცრად, იმიტომ რომ მეწარმეებთან ერთად, ადგილობრივ მრეწველებთან ერთად უნდა ჩამოყალიბდეს, რომ სახელმწიფო მიზრუნოს კერძო სექტორთან ერთად ექსპორტის განვითარებაზე და არა მხოლოდ სახელმწიფომ ცალკე და კერძო სექტორმა ცალკე. ისევე როგორც მცირე და საშუალო ბიზნესის ხელშეწყობა. ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს, იმიტომ რომ მცირე და საშუალო ბიზნესი არის სწორედ ის სფერო, სადაც ჩვენ შეგვიძლია სოფლად განსაკუთრებით ხალხი ჩვენი მოსახლეობა დავასაქმოთ, მივცეთ მათ საშუალება დაუბრუნდნენ იმ ცხოვრების ნორმალურ რიტმს, რა რიტმშიც ისინი რამოდენიმე ათეული წლის წინ იყვნენ. ბატონოში კიდევ ერთი ძალიან
მტკივნეული საკითხი თუ შეიძლება ასე დავარქვათ, იმიტომ რომ ამ თემის გახმაურებას მოყვა ძალიან დიდი კრიტიკა ხელისუფლების მისამართით, ენგურჰესის მართვის უფლებით გადაცემას გულისხმობ. თავის დროზე თქვენ განაცხადეთ, რომ გარიგების შესახებ პირველად გაიგეთ მედიის საშუალებით, რამდენად გამართლებულად მიგაჩნიათ, რომ ქვეყნის და არა მხოლოდ ქვეყნის რეგიონის უმსხვილესი ჰიდროელექტროსადგურის მართვის უფლებით კომპანიისთვის, რუსული კომპანიისთვის გადაცემის პროცესში არ იყო ჩართული და არ იყო ამის შესახებ საქმის კურსში თავის დროზე ეკონომიკის სამინისტრო. მე დავინიშნე 2008 წლის 10 დეკემბერს ბუნებრივია მოლაპარაკებები მანამდე მიმდინარეობდა, შესაბამისად მოლაპარაკებები მიმდინარეობდა მართვასთან დაკავშირებულ საკითხებზე, ანუ პოტენციალურად მართვაში უნდა ყოფილიყო საკითხი ანუ მართვაში უნდა ყოფილიყო ენგურჰესი გადაცემული. ეს არის ურთიერთგაგების მემორანდუმი და ეს არ არის გაყიდვის რაიმე ნასყიდობის ხელშეკრულება, ეს არის უბრალოდ ორ მხარეს შორის შეთანხმება, რომელიც არ ავალდებულებს ორივე მხარეს, ხოლო რაც შეეხება ჰიდროელექტროსადგურის მართვის საკითხებს, ბუნებრივია თუ ვინმე არის ექსპერტი ამაში, ეს არის ენერგეტიკის სამინისტრო და რა თქმა უნდა, რომ ენერგეტიკის სამინისტრო წამყვანი უნდა იყოს, ხოლო რაც შეეხება მართვაში გადაცემის საკითხებს, მოლაპარაკების პროცესს, შემდგომში ხელმოწერას თუ ასეთი მოხდა და თუ მოხდა არ იქნება ცუდი, ბუნებრივია რომ ეკონომიკური განვითარების სამინისტრო იქნება ჩართული სრულფასოვნად, იმიტომ რომ დღეს ეკონომიკური სამინისტრო ანუ ხელშეკრულების გაფორმების შემთხვევაში ამ პროცესში თქვენ იქნებით ჩართული. თუ მოლაპარაკებები დაიწყო, ის მოლაპარაკებები რაც მემორანდუმით არის აღნიშნული, ბუნებრივია რომ ამაში იქნება ჩართული. ხელშეკრულების გაფორმების შემთხვევაში ხედავთ თუ არა იმ საფრთხეებს, რომელზეც საუბრობდა ოპოზიციის, თითქმის მთელი ოპოზიციური სპექტრი და ექსპერტები. მე ვფიქრობ, რომ მე როგორც ვიცი, ოპოზიციის წარმომადგენლებს მიეცათ საშუალება, რომ აღნიშნულ დოკუმენტს გაცნობოდნენ და ამ დოკუმენტის გაცნობის შემდეგ მათ მწვავე განცხადებები არ გაუკეთებიათ ამ საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს დოკუმენტი არ გახლავთ უმცირესობის წარმომადგენლები და მოვისმენთ მათ შეფასებებს. ძალის მქონე და მატარებელი დოკუმენტი. ხელისუფლების ყველაზე დიდი დანაშაული და რუსეთისთვის აგვისტოს ომის შემდეგ გადახდილი ხარკია ესეთი შეფასებები იყო მაშინ, როდესაც მემორანდუმის შესახებ გახდა ცნობილი და ამას მოყვა ვარაუდი, რომ ძალიან მალე დადგებოდა დღის წესრიგში საქართველოს რკინიგზის რუსული კომპანიისთვის გადაცემის საკითხი. დღეს ამაზე სტატიები ქართულ პრესაშიც დაიბეჭდა. თქვენ თუ ხართ საქმის კურსში, რა ინფორმაციას ფლობთ ამის თაობაზე, მიმდინარეობს თუ არა ეს მოლაპარაკებები? შპს საქართველოს რკინიგზა არის ეკონომიკური განვითარების სამინისტროს მართვაში. შესაბამისად, არც ეკონომიკური განვითარების სამინისტროში, არც შპს რკინიგზაში არ განიხილება რაიმე ფორმით საკითხი. ხოდაშორის ენგურჰესის მართვის უფლების გადაცემაზე, როდესაც ადრე დაიწყო ამაზე მედიაში საუბარი, მაშინ ესეც ოფიციალურ წყაროებს არ დაუდასტურებიათ, თუმცა ძალიან ცოტა ხანში გაფორმდა მემორანდუმი. თქვენ გამორიცხავთ უახლოეს მომავალში ამის შესაძლებლობას? მე ვერავითარ მიზეზს, რომ საკუთარ მოსახლეობას, საკუთარ ხალხს თქვენ დაგიმალოთ რაიმე ფორმით რაღაც საკითხზე მსჯელობა ან რაღაც განზახურებები ის რაც არის ეკონომიკური განვითარების სამინისტროს კომპეტენციაში და ის რაც ჩემს გარშემო ან ჩემი მონაწილეობით შეიძლება მოხდეს. ამიტომ ბუნებრივია თუ ასეთი იქნება პირველი მედიის საშუალებით ჩვენი მოსახლეობა გაიგებს გულწრფელად გეუბნებით. კი ბატონო და ბოლო კითხვა ბატონო, თქვენ უკვე 3 თვე ხდება რაც ამ თანამდებობაზე მუშაობთ. არა, თვე ნახევარი მხოლოდ. დეკემბერში შუაში უკაცრავად 2 თვე სრულდება და ამ ხნის განმავლობაში უკვე გიწევთ მეორე პრემიერთან მუშაობა. გამომდინარე იმ ხშირი ცვლილებებიდან, რისი მომსწრენი ჩვენ არაერთხელ გავხდით საქართველოს მთავრობაში, როგორ ფიქრობთ, ამჯერად რამდენად ხანგრძლივი იქნება მინისტრთა კაბინეტი? ხანგრძლივი და მუდმივი ქვეყანაზე არაფერი არ არის. არც პრემიერ-მინისტრობა, არც ჩემი მინისტრობა და არც საერთოდ ჩვენი ცხოვრება, ხო? ბუნებრივია, რომ ასეთი ცვლილებები მუდმივად შეიძლება რაღაც პრობლემატური იყოს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ნიკა გილაური, რომელიც პირველი ვიცე-პრემიერის მოვალეობას ასრულებდა, ასევე არის საოცრად კოლეგიალური ადამიანი. ნიკას მე პირადად დიდი ხანია ვიცნობ, იმ პერიოდში, როდესაც ის ენერგეტიკის მინისტრი გახდა, შემდგომ ფინანსთა მინისტრი, მასთან მუშაობა არასოდეს არც ერთი ჩემი თანამდებობიდან არ გამიჭირვებია და ბუნებრივია ეკონომიკის მინისტრის თანამდებობიდან არ გამიჭირდება. პირიქით, მთავრობა მობილიზებულია, დღეს ჩვენი საერთო მტერი ყველასი არის საერთო გაჭირვება. არის ის სოციალური დაბრკოლებები და ის საშინლად მძიმე სოციალური ფონი, რაც ჩვენ სახელმწიფოში არის. გარდა ამისა, უზარმაზარი რაოდენობა უმუშევარი ადამიანებისა, მას შესაბამისად არა აქვთ ადამიანებს, ძალიან დიდ ნაწილს ჩვენი მოსახლეობის არა აქვთ ღირსეული შემოსავალი. ამიტომ ღირსეული შემოსავლის პირობების შექმნა არის მთავრობის ძირითადი мотиваცია და ამას გავაკეთებთ აუცილებლად. ბუნებრივია ვერ გადავჭირით ყველა პრობლემას ერთი წლის განმავლობაში, მაგრამ მაქსიმალური მცდელობა და ძალისხმევა მოხმარდება იმას. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი სტუდიის სტუმარი ლაშა ჟვანია გახდათ. დაგვალოდეთ ჩვენ რამდენიმე წუთში კვლავ დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ჩვენი სტუმრები პარლამენტის დეპუტატები იქნებიან.
პირველ თემა კვლავ პირდაპირ ეთერშია წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს დეპუტატი საპარლამენტო უმცირესობის წევრი გიორგი ცაგარეიშვილი და მთავრობის საპარლამენტო მდივანი გია ხუროშვილი. საღამომშვიდობის ბატონებო. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ამ დღეების განმავლობაში ბატონ გია რაც დაიწყო საგაზაფხულო სესია, თქვენ გიწევდათ მოგესმინათ მინისტრობის კანდიდატებისთვის, ერთ-ერთი კანდიდატი დღეს ჩვენს ეთერში საუბრობდა. დღეს თავადაც უსვამდით თქვენ მათ შეკითხვებს, რა გაიგეთ ახალი, რა გეგმებით მოდის გილაურის კაბინეტი მთავრობაში? მე ვიტყვი რომ ეს გილაურის კაბინეტია, ფაქტიურად იგივე სახეები თუ არ ჩავთვლით იმას რომ 1-2 ადამიანი არის გამძლეოდ ახალი მინისტრობის კანდიდატი, დანარჩენი ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც ის თანამდებობის პირები, რომლებიც ამ ბოლო 1 წლის მანძილზე უმცირე მუშაობდნენ მინისტრთა კაბინეტში. პროგრამასაც იგივე სახელი. სახელი იგივე, მიმართულებები არ შეცვლილა. სახელი იგივე, მიმართულებები შესაძლებელია უბრალოდ სიტუაციასთან არის მორგებული. პრინციპში პროგრამა ჩემის აზრით არ არის სრულად გაშლილი და არ არის ჩამოყალიბებული გამართულად პრიორიტეტები, ეს ერთი თვალის შეხედვითაც ეს რეალურად ასე. კონკრეტულად რომელ მიმართულებებს გულისხმობთ, რომელ პრიორიტეტებს უმთავრეს? დავიწყოთ სათაურიდან, აქ არის სათაური ერთიანი საქართველოს სიღარიბის გარეშე. მე მგონი ერთ მიზანსაც ძალიან დავშორდით ამ უკანასკნელ 1 წლის მანძილზე და მეორეზე უკვე მე აღარ ვსაუბრობ, ნიშანდობლივი იყო დღეს ბატონი გილაურის განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ თურმე უკვე 900,000-ზე მეტი ადამიანი სიღარიბის ზღვარს მიღმა არსებობს საქართველოში და 900,000 ადამიანი იქნება დაზღვეული. ეს არის ტრაგიკული ციფრი საქართველოსთვის, დღევანდელი ჩვენი ქვეყნისთვის, სადაც 3 მილიონზე ცოტა მეტი ადამიანი ცხოვრობს. მე როგორ გონია თქვენ იმ ქვეყანაში, სადაც ამდენი ადამიანი ცხოვრობს და ამდენი ადამიანი არის სიღარიბის ზღვარს მიღმა. არა, რეალობა არის შექმნილი ჩემის აზრით სწორედ ამ ხელისუფლების დამთავრების მიერ წლების მანძილზე. მარტო შარშან იყო 500,000-ზე მეტი ადამიანი სიღარიბის ზღვარს მიღმა, ახლა არის 900,000 ადამიანი. თუ ამ ტემპებით გააგრძელებს ბატონი სააკაშვილი, შეიძლება 4 წლის თავზე 3 მილიონი ადამიანი ცხოვრობდეს სიღარიბის ზღვარს მიღმა და ეს არის კატასტროფა. პირდაპირ ამ სტუს უშუალოდ, იმიტომ რომ ამ 900,000 ადამიანის პრინციპში რჩენა აწובה უზარმაზარ ტვირთად დანარჩენ ქმედუნარიან მოსახლეობას, იმ ადამიანებს, რომლებიც დასაქმებულები არიან, მათ შორის საჯარო სამსახურში, მათ შორის ბიზნესში და აწובה გადამხდელებს. ამ ადამიანებს ჭირდება ჩენახვა. ესენი არ არიან მხოლოდ ხანდაზმული ადამიანები, საპენსიო ასაკს გადაშორებული ადამიანები, ეს ადამიანები არიან ჯანღონით ახსავსი ადამიანები. მე ერთ რაღაცას ვიტყვი, აი სულ მუდმივად საუბრობ ჩვენ, რომ აი საინვესტიციო პროგრამები ხორციელდება, გზებს ავაგებთ, ხიდებს ავაგებთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ბოდიში მომიხდია, მაგრამ მხოლოდ ბარი და თოხი უნდა ეკავოს ქართველ კაცს და მარტო გზების დაგებაზე უნდა იმუშაოს პედაგოგმაც, ბანკის თანამშრომელმაც, ექიმმაც, ინჟინერმაც, ვინც ახლა სამუშაო ადგილები დაკარგა, ვინც სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს, ინტელექტუალური ძალა საქართველოს აღარ ჭირდება. მარტო ჩვენ ახლა ფულს გამოგვიგზავნიან, ჩვენ გზებს დავაგებთ და ბოდიში მომიხდია ამ სიტყვასთან, მარტო ასფალტის დამგებები არიან ქართველები და მიმტანები, მეტი არაფერი აღარ არის ამ ქვეყანაში საჭირო. მე ამ მიმართულებით ამ პროგრამაში ვერაფერი ვერ დავინახე საერთოდ და როცა ბატონ გილაურს კითხვა დაუსვი, რამდენი უმუშევარი ყავს დღეს საქართველოში, მან ზოგადი ციფრი მითხრა 13-14%, რაც არის ძალიან დიდი, ამაში ვეთანხმებ იმას, მაგრამ ჩემი მონაცემებით უმუშევართა რიცხვი დღეს საქართველოში აღწევს უკვე 25-28%-ს და ამ ბოლო უკანასკნელი 4-5 თვის მანძილზე ეს ბატონი სააკაშვილის სიტყვებია, მარტო საბანკო სექტორიდან 3,000-ზე მეტი ადამიანი არის სამუშაო ადგილ დაკარგული. ეს ადამიანები სად უნდა წავიდნენ? გზები უნდა დააგონ ამ ადამიანებმა? ბატონ გია, რამდენად რეალისტურია მთავრობის გეგმები ამ პროგრამის მიმართულებები, თუნდაც იმ ერთი კონკრეტული პრობლემის აღმოსაფრთხებლად, რომელზეც ბატონ გია ამ წუთას საუბრობდა? კიდევ ერთხელ მოგესალმებით ნათია, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს და მე მინდა თამამად გავაცხადო, რომ ხვალინდელი დღე ეს არის ფაქტობრივად მთავრობის მხრიდან პასუხისმგებლობის აღება ყველა იმ პრობლემაზე, რომელიც საქართველოში არსებობს. დღეს ყოფნა მთავრობაში არავისთვის არ ნიშნავს ფუფუნებას, ეს არის მხოლოდ და მხოლოდ უდიდესი პასუხისმგებლობა და დღეს საქართველოს დგას ორი უმთავრესი გამოწვევის წინაშე. ეს არის გლობალური ფინანსური კრიზისი, რომელიც მთელ მსოფლიოს ემუქრება და მათ შორის აუცილებლად შეეხება
ამა თუ იმ ფორმით საქართველოს ეკონომიკასაც და ეს არის ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიის გარკვეული ნაწილი. აქედან გამომდინარე, დღეს როცა ჩვენ ვსაუბრობთ მთავრობის მომავალ სამოქმედო გეგმაზე, ძალიან მნიშვნელოვანია ვიცოდეთ რა წერია შეგნით და ძალიან მნიშვნელოვანია გავაკრიტიკოთ თუნდაც თითოეული დებულება, რომელიც იმ მიზანს არ ემსახურება, რომელიც საქართველოს მთავრობამ თავის თავზე აიღო. კრიტიკას რა კრიტიკული შენიშვნებიც აქვს უმცირესობას, თქვენ ვერ ხედავთ ასეთი კრიტიკის საფუძველს. რა თქმა უნდა, მე ამ მიმართულებით ძალიან ყურადღებით მაქვს ეს პროგრამა წაკითხული და ძალიან ყურადღებით ვიღებდი მონაწილეობას იმ დებატებში, როცა ეს პროგრამა დგებოდა. მთავარია რა გზებით აპირებს მთავრობა ამ წინააღმდეგობის დაძლევას. დღეს არის სამწუხარო რეალობა. ერთი წუთით ბატონ, როდესაც პროგრამა დგებოდა, რომელ პერიოდს გულისხმობთ? ჩარშანდელ იანვარს, ნოემბერს თუ ახლანდელ? მე ვგულისხმობ სწორედ ამ პერიოდს, როდესაც ჩვენ კიდევ ერთხელ გავემეორებ, რომ მსოფლიო ფინანსური კრიზისის ფონზე მთავრობას უნდა შეემუშავებინა ის სტრატეგია, ის ღონისძიებები, რომლითაც დავძლევდით ჩვენ მთავარ გამოწვევას, მთავარ პრობლემას საქართველოში უმუშევრობის პრობლემას. ბუნებრივია დღეს სამწუხარო რეალობაა ის, რომ ბევრი ინვესტორი, ბევრი ინვესტიცია შეჩერებულია უბრალოდ, ან კიდევ არ რისკავს ფულის ჩადებას არც წარმატებული ეკონომიკის ქვეყნებში და არც ისეთ განვითარებად ქვეყნებში, როგორიც არის საქართველო. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ დაველოდებით ამა თუ იმ ინვესტორის გადაწყვეტილებას, როდის მოვა ის და როდის შექმნის ჩვენთან სამუშაო ადგილებს. ძალიან მნიშვნელოვანია მთავრობის გადაწყვეტილება, როდესაც ყურადღება მინდა გავამახვილო კონკრეტულ ციფრზე. დაახლოებით 2 მილიარდ 200 მილიონი იდება ეკონომიკური პროექტების წასახალისებლად და ამასდებს სახელმწიფო ბიუჯეტის გავლით იდება ეს თანხა. მაშინ, როდესაც 2003 წელს, სანამ ეს ხელისუფლება მოვიდოდა, მთლიანად საქართველოს ბიუჯეტი იყო დაახლოებით 500 მილიონი. და დღეს კიდევ სახელმწიფო აძლევს თავს უფლებას, რომ თითქმის 4-ჯერ მეტი თანხა ჩადოს ეკონომიკის სექტორის ახალისებაში. მე ვერ ვიტყოდი ასეთ შემთხვევაში, რომ ჩვენ ვაპირებთ ქართველი ერისაგან მივიღოთ მხოლოდ გზის დამგები. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს ძალიან საპატივცემლო პროფესიაა და მივესალმები ნებისმიერ პროფესიას, რომელსაც ადამიანი ასრულებს მაღალ პროფესიონალურ დონეზე. მაგრამ ის რომელიღაცა კომერციულმა ბანკმა გარკვეული ფინანსური პრობლემების გამო გაანთავისუფლა თანამშრომელთა გარკვეული კატეგორია, მთავრობას არ აქვს უფლება, რომ ჩაერიოს ამ კომერციული ბანკის მენეჯმენტი. მაგრამ მთავრობის მიზანი ჯერ კიდევ გასულ წელს. აქვე დავაზუსტებ, ნათია, თუ შეიძლება, მაგრამ მთავრობის ამოცანა და პასუხისგებლობა მდგომარეობს იმაში, მან მოიზიდოს ახალი ინვესტიცია, თუნდაც შემოვიდეს ახალი ბანკი, როგორიც არის იგივე HSBC და ასე შემდეგ, და მაღალი კვალიფიკაციის კადრები, რომელიც ამ წუთას დათხოვნილი იქნა გარკვეული პრობლემების გამო, ასევე საქართველოში მოქმედი სხვა ბანკიდან დასაქმდეს სწორედ სხვა ბანკში. მაგრამ HSBC რამდენიც გვახსოვს ბატონგე, ჯერ კიდევ გასული წლიდან დაიწყო მან შემოსვლა ქართულ ბაზარზე და კადრების შერჩევაც მაშინ და ამ მოქმედება დაიწყო სწორედ აი ამ პერიოდში, რაღაც 2-3 თვეა. საქართველოს სიღარიბის გარეშე და უნდა ვებრძოლოთ უმუშევრობა, შექმნა დამატებითი სამუშაო ადგილები. ეს მუდმივად ეს მის საზოგადოებას ხელისუფლების მხრიდან ასევე იყო შარშან, როდესაც პირველად 2008-2012 წლებზე გაწერილი პროგრამა წარმოადგინა თანაც წინა საარჩევნოდ გურგენიძის მთავრობამ. ამჯერად რამდენად რეალისტურია და რამდენად მორგებულია ამ ვითარებას ეს პროგრამა, რომლის სათაური არის იგივე და პრობლემა, რომელსაც ებრძვის ამ პროგრამით მთავრობა, ხელისუფლება, დადგა უფრო მწვავედ დღის წესრიგში. სამწუხაროდ ის გამოწვევა, რასაც ქვია უმუშევრობის დაძლევა და უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა, ეს იყო განვლილი 5 წლის განმავლობაში. ამიტომ ამ პრობლემას მთავრობა, რომელსაც დღეს განახლებულ შემადგენლობას ჩვენ უწოდებთ, მთავრობის პრიორიტეტი მთელი ამ 5 წლის განმავლობაში ბუნებრივია იყო უმუშევრობის წინააღმდეგ ბრძოლა და ეს პრიორიტეტი დღეს განსაკუთრებით ვძაბშდება. აქედან გამომდინარე, მთავარი ამოცანა დღეს მსოფლიო წამყვანი ეკონომიკის ქვეყნები მთავარ ამოცანად მიიჩნევენ არსებული სამუშაო ადგილების შენარჩუნებას. აქ არ არის საუბარი ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, დღეს მთავარი პრობლემა მაშინ, როცა ჩამოექცათ მთელი ფისკალური პოლიტიკა, როცა მყისიერად გაჩერდა მოქმედი ბიზნესი, მოქმედი ფაბრიკა-ქარხნები და ასე შემდეგ, დღეს მთავარი პრიორიტეტი არის სამუშაო ადგილების შენარჩუნება
და საქართველოს მთავრობა აცხადებს, რომ არა მხოლოდ შენარჩუნების მიმართულებით იქნება წარმოებული მთელი რიგი ღონისძიებები, არამედ იქნება ახალი დამატებით სამუშაო ადგილები. ამიტომ თუნდაც მომდევნო თვენახევრის განმავლობაში, მაშინ როდესაც ეკონომიკის ექსპერტები ამბობენ, რომ განსაკუთრებით კრიზისის გამწვავება არის მოსალოდნელი სწორედ გაზაფხულზე. ეს ამოცანა განხორციელდება ყოველდღიურ რეჟიმში. არა მხოლოდ მომავალი თვეების განმავლობაში, არამედ აქ არ შეიძლება ჩვენ პრობლემას თვალი მოუხუჭოთ, თუნდაც ერთი წუთითაც კი. ეს არის მუდმივი პრობლემა, რომელიც მუდმივად უნდა მუშავდებოდეს და მე ამას ვერ ვიტყოდი, რომ ეს შეიძლება იყოს ცალკე აღებული ან ხელისუფლების, ან უმრავლესობის, ან მთავრობის ამოცანა. ეს არის ამოცანა, რომელიც ეხება სრულიად საქართველოს ხელისუფლებას, პოზიციას, ოპოზიციას და ჩვენ სწორედ ერთიანი თანამშრომლობით უნდა შევძლოთ აი ამ პრობლემების გადაწყვეტა. დღეს მთავრობა, რომელსაც ხვალ პარლამენტი გამოუცხადებს ნდობას, ეს არ არის სააკაშვილის მთავრობა. ეს არ არის სააკაშვილის მთავრობა. ეს არ არის ნაციონალური მოძრაობის მთავრობა. ეს არის მათ შორის იმ ხალხის მთავრობა, რომელმაც ხმა მისცა სხვა ოპოზიციურ პარტიებს. ეს არის მათ შორის პასუხისმგებლობა ამ ხალხის წინაშე და ბუნებრივია ამ ოპოზიციურ ძალებთან თანამშრომლობა იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ინდიკატორი, რომ საქართველოში ცხოვრები ყველა ადამიანის ინტერესი იქნას გათვალისწინებული მთავრობის შემდგომ საქმიანობაში. საინტერესო როგორ ხედავს მომავალში მთავრობის ასეთ მუშაობას კიდევ ერთი დეპუტატი პაატა დავით აიას ვრთავთ პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან ბატონო პაატა საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. საპარლამენტო უმცირესობის პოზიცია უკვე ცნობილია, როგორც აქამდე დღესაც არაპირებთ დეპუტატები, თქვენ და თქვენი უშუალო კოლეგები მონაწილეობა მიიღოთ ხვალ, უბრალოდ ნდობა გამოუცხადოთ საქართველოს მთავრობას. თქვენი კონკრეტული არგუმენტები რის გამო არ უჭერს უმცირესობა მხარს? ეს არის ოპოზიციის უკვე სხვადასხვა არგუმენტით გამყარებული პოზიცია, თუ თქვენ არ ეთანხმებით შემადგენლობას და მის მიერ დასახულ პროგრამულ პრიორიტეტებს? აქა საუბარი პროგრამულ პრიორიტეტებზე, ახლა მე არ დავიწყებ საუბარ შემადგენლობაზე. მთავარი არის ის პრინციპები, რა პრინციპებიც დღეს დგება და როცა ჩვენ საუბრობთ, როცა არის ეკონომიკური კრიზისი, როცა საუბრობთ იმაზე, რომ არის პრობლემები ქვეყანაში და განსაკუთრებით კი ძალიან დიდი უმუშევრობა არის, პროგრამა გათვლილი უნდა იყოს იმაზე, რომ ეს საკითხები იქნეს მოხსნილი, განსაკუთრებით ეს ეხება საშუალო ფენას. აქ მე დღეს როდესაც იყო საუბარი ბატონ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატთან ბატონ ნიკა ურთან რამოდენიმე საკითხი, რამოდენიმე სფერო მოიყვანა იმისათვის, რომ პრობლემები მოიხსნას და უფრო გაუმჯობესდეს, რაც არ ითვალისწინებს ძალიან თქვათ ბევრი ფინანსების მოზიდვას, იმიტომ რომ კონკრეტიკა აუცილებელი არის სოციალური საკითხების მოსახსნად. ეს ეხება იგივე დაზღვევის სისტემას და აქ საუბარი ეს იმაზე, რომ საშუალო ფენას გააჩნია ამასთან დაკავშირებით ძალიან სერიოზული პრობლემები. აქ საუბარი იმ მიმართულებით მე ხარ ჩაუღმავდები ამას ყველაფერს, მაგრამ ძალიან სერიოზული პრობლემები აქვს დევნილებს, აქ იგივე დაზღვევაზე, იგივე ჯანდაცვის მომსახურებაზე. აქ მე არ ვსაუბრობ ჩვენ დღეს აგვისტოს აგრესიის პერიოდში დევნილებზე, საუბარია ძველ დევნილებზეც, რომელსაც არანაირი თქვათ შეღავათები მათ მიმართ, რაც შეეხება ჯანმრთელობის ჯანდაცვის სისტემას მათ არ გააჩნია. აქ საუბარი არის იმაზე, რომ როდესაც მიმდინარეობს სწავლება, მე მომავალ თაობაზე ვსაუბრობ, მე მაგ უშუალო შეხება სტუდენტებთან, მაგისტრატურაში მსურველი სტუდენტები, რომელიც არიან დაუშვათ იმ ოჯახების შვილები, ვინც არიან სიღარიბის ზღვარს მიღმა, ან იგივე დევნილები, მათ არ აქვს შესაძლებლობა ისწავლონ მაგისტრატურაში, იმიტომ რომ გადასახადი არის 2-3 თუმცა ამ კონკრეტულ საკითხზე თქვენ დღეს გაგცეთ პასუხი ეს პასუხი იყო ის, რომ საუბარი არის იმაზე, რომ გამოყოფილია გარკვეული თანხები ამ მიმართულებით ასახულია ბიუჯეტში, მაგრამ ამას ჭირდება არა თანხების გამოდგომა, გამოგონა, არამედ მთავრობის ეფექტური მიდგომა, რომ კაცრად განსაზღვრული იყოს ეს ყველაფერი და არა თქვა კონკრეტულად რაღაც საკითხები. მისასალმებელია, რომ ამ მიმართულებით მიდის მუშაობა, აგრეთვე ხალხგასასმელია ის, რომ აუცილებლად გასატარებელი არის რეფორმები იგივე საჯელახსოვრების სისტემაში, რაზეც დღეს იყო საუბარი, რაც რისი კონკრეტიკა ჩვენ ვერ მოვისმენთ, კი ბატონი შაშკინის საუბრობს გარკვეულ საკითხებზე, რაც მისასალმებელია და იმედის ნაპრეცკალი გაჩნდა იმ მიმართულებით, რომ საჯელახსოვრების სისტემაში ერთხელ და სამუდამოდ დამყარდება წესრიგი და იქნება რაღაც სხვა საკითხები განხილული და ჩემთვის თავარი თემა ეს იყო ინგურგესის საკითხი, მინდა ხაზი გაუსვა, რომ ამ მიმართულებით იყო მჯელობა, იცი თქვენ როდესაც გაფორმდა მემორანდუმი, იყო გამოთქმული მოსაზრებები იგივე ჩემს მიერ და მე როდესაც გუშინ როდესაც უბრალოდ 2-3 დღის უკან იყო ბიუროზე მომზადებული ბატონი ნიკა გილაური, მე დავსვე საკითხი, რომ პარლამენტის თქვენ მოგაწოდეს ეს მემორანდუმი ბატონო პატა. ამ მემორანდუმის გაცნობის შემდეგ ხედავთ თუ არა იმავე საფრთხეებს, რომელსაც
დაახლოებით ერთი თვის წინ საუბრობთ. იგივე საფრთხეებს ხედავ, მე ხა ჩავგმავდები და დავიწყე კონკრეტულად ამ თემაზე საუბარი ეს არა მემორანდუმში ასახულ საკითხებზე, მე გუშინ გავეცანი მემორანდუმს, ბატონი ხეტაგური მომბრძანდა ჩვენთან პარლამენტში და ჩვენ ვნახეთ მემორანდუმი, მინდა ვთქვა, რომ მემორანდუმში არის დეკლარირება მხოლოდ და მხოლოდ, როდესაც გუშინ ჩვენ გქონდა საუბარი იმ მოვალეობების და უფლებამოსილებების, რაც უნდა განხორციელდეს ენერგიასთან დაკავშირებით, არანაირი კონკრეტიკა არ არის, მხოლოდ და მხოლოდ ერთი პუნქტი არის, რაც არის საიდუმლო, ისიც ეხება ენერგიის გატანას და მეტი არაფერს და მაშინ გუშინ საუბრის პერიოდში მე დავსვე საკითხი, რომ დღეს ენერგეტიკის მინისტრს წარმოედგინა ძირითადი პრინციპები ამ მემორანდუმის, რაც მან წარმოადგინა, მაგრამ აქ მთავარი საკითხი არის, რა საფრთხეებზეა საუბარი. მთავარი საკითხი არის ხელშეკრულების გაფორმება, რომელიც უნდა დაიწყოს მუშაობა მემორანდუმიდან გამომდინარე ამ ხელშეკრულებაზე. ჩემთვის თუკი ამავე მემორანდუმიდან გამომდინარე გაფორმდა ხელშეკრულება, შესაბამისად იარსებობს იგივე საფრთხეები. არა, ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ საუბარი არის მემორანდუმში ერთობლივ მართვაზე და არანაირი ვალდებულებები არ არის, რა საფრთხეებს ხედავ მე და რა საფრთხეებს ხედავს ოპოზიცია. ჩემთვის თავარი ამოსავალი წერტილი არის, რომ პირდაპირ ხელშეკრულება ინტერაუსთან არ გაფორმდეს, არ დავჩერდ პირისპირ რუსებთან. აუცილებლად უნდა ჩაერთოს მესამე მხარე ამაში და აქ იყო საუბარი პრემიერ-მინისტრობის კანდიდატი საუბრობდა EBRD-თან დაკავშირებით, რომ იქნას განხილული ეს საკითხი, რომ EBRD ჩაერთოს ამ ხელშეკრულების მომზადებაში, როგორც ერთ-ერთი მხარე. აგრეთვე საუბარი არის იმაზე, რომ საერთაშორისო მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლოებში იყოს განხილული დავები და საუბარი არის ლონდონის საარბიტრაჟო სასამართლოზე და მთავარი საკითხი, რომ ის მემორანდუმები, ხელშეკრულებები არ გაფორმდეს ასე ფარულად, საზოგადოება საქმის კურსში უნდა იყოს, განსაკუთრებით კი პარლამენტი და ჩვენ დავსვით საკითხი დღეს, რომ პარლამენტის უშუალო შეთანხმებით მოხდეს ამ ხელშეკრულების გაფორმება. ხაზი მინდა გაუსვა. არავითარ შემთხვევაში ხელშეკრულება არ უნდა იყოს გაფორმებული ინტერაუსთან მხოლოდ და მხოლოდ ბატონ ბატა, მემორანდუმის გაფორმების დროს არ იყო ჩართული ამაში საკანონმდებლო ორგანო, არ იყავით საქმის კურსში. რა საფუძველი გაქვთ იმისა, რომ სწორედ ასევე არ შეიძლება მოხდეს მუშაობა ხელშეკრულებაზე? პრემიერ-მინისტრობის კანდიდატმა ღიად განაცხადა და აგრეთვე ენერგეტიკის მინისტრმა ღიად განაცხადა თავის განცხადებებში, რომ მზად არიან, იქ ესწრება თქვენთან სტუდიაში დანება ბატონი გიახურაშვილი ის და ადასტურებს ამას, იმიტომ რომ იყო ამაზე საუბარი, ღიად განაცხადეს, რომ მზად არიან ითანამშრომლონ პარლამენტთან. აქ არის დობი ჯგუფი, ან დობი ჯგუფის ფორმატით, ან სხვა ფორმატით, ეს არის მსჯელობის საკითხი, მაგრამ კიდევ ერთხელ მთელი მოსახლეობის წინაშე მინდა ხაზი გაუსვა და ვთქვა, არავითარ შემთხვევაში პირდაპირ ხელშეკრულება ინტერაუსთან არ უნდა გაფორმდეს. ამის ეს არის ოპოზიციის, ეს არის ჩემი პრინციპული პოზიცია. ჩვენ ვიცით ის საფრთხეები, რაც არის ენერგიასთან დაკავშირებით, ამიტომ ვითხოვთ, რომ მესამე მხარე იყო ჩართული. იცით თქვენ რომ EBRD აფინანსებს ენგურგეს, ამიტომ ხელშეკრულებაში, ეხლა შეიძლება ეს რუსულ მხარეს არ მოეწონოს და არ ესიამოვნოს, მაგრამ აუცილებელი არის დამატებითი ბერკეტების გაჩენა, იმიტომ რომ ჩვენ არ მოხდეთ უშუალოდ პირისპირ. აქ მემორანდუმში გაუსვა იმას, რომ ენგურგესის საკითხი არის მთლიანად საქართველოს 100%-იანი წილი და ეს ასახული არის, არანაირი ვალდებულებები არ არის, ეთნიკურ გაცხვისების პრობლემა აქ არ დგას, მაგრამ მთავარია ის, რომ ჩემთვის ამოსავალი წერტილი არის ხელშეკრულება. ბატონ ბატა, დავა კონკრეტულად თუ შეიძლება იმ შემთხვევაში თუ პროცესი იქნა ღია, ამას ჩართული იქნა პარლამენტი და ასევე მონაწილეობას მიიღებს მესამე მხარე, ასეთ შემთხვევაში სრულად იქნება გამორიცხული საფრთხეები, რომელსაც თქვენ ოპოზიციის წარმომადგენლები ხედავთ. რა თქმა უნდა, ჩემთვის ეხლა მე მიჭირს ეხლა საუბარი თქვა რა ფორმატში იქნება თქვა ამ ხელშეკრულებაზე თქვა საუბარი და მუშაობა, მაგრამ მინდა სასახად აღნიშნოს საფრთხე. პირველი, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს რუსული მხარეს მხოლოდ და მხოლოდ, უნდა იყოს საერთაშორისო მხარე, იმიტომ რომ მე საერთაშორისო სასამართლოებში რამე პრობლემა რო შეიქმნას იყოს ეს საკითხი განხილული, აუცილებლად უნდა იყოს გათვალისწინებული უსაფრთხოების საკითხები ენერგეტიკების, რომელიც არიან თვითონ მუშაობენ მართვის ფულზე, აუცილებლად უნდა იყოს განხილული საკითხები ის, რომ მთელი საზოგადოება უნდა იყოს საქმის კურსში თუ რა ხდება ენგურგესის ირგვლივ, იმიტომ რომ არც ეს პარლამენტი იქნება, არც ეს მთავრობა იქნება, ენგურგესი იქნება, ეს არის ქართული ხალხის საკუთრება და ამიტომ ქართული ხალხი საქმის კურსში უნდა იყოს და ამის ხა შემდგომ აუცილებლად განსაზღვრული უნდა იყოს ის პრიორიტეტები ენერგო უსაფრთხოებიდან გამომდინარე, რაც აუცილებელია ქვეყნის ინტერესებისთვის. ეს ყველაფერი გათვალისწინებული უნდა იყოს. და ბოლოს შეკითხვა, ხვალ პარლამენტში უნდა გამოუცხადოს პარლამენტმა ნდობა მინისტრთა კაბინეტს, დავბრუნდები ამ კონკრეტულ საკითხს, როგორი იქნება თქვენი პოზიცია, თქვენ საერთოდ არ დაესწრებით კენჭისყრას, არ მისცემთ ხმას თუ წინააღმდეგ აპირებთ ხმის მისცემას? მე აუცილებლად დავესწრები პარლამენტის მუშაობას, იმიტომ რომ უმცირესობის ყველა წევრი აპირებს ხვალ პარლამენტში მისვლას და ჩვენი პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ დავაფიქსიროთ ჩვენი პოზიცია და იმიტომ რომ პარლამენტში რომ გამოვხატოთ ჩვენი პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ ამ მთავრობა ჩვენ არ
მოუჭერთ ხარს, ჩემი ხმა იქნება წინააღმდეგი, თუ რატომ მე ამაზე ვისაუბრე დღეს იგივე ფრაქციის თომაზე, სადაც იყო მინისტრები მოსული და ვისაუბრე ეხლა თქვენთანაც ის, მაგრამ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ თუათ იგივე მემორანდუმთან დაკავშირებით მე მივესალმები იმას, რომ მთავრობა წამოვიდა კონსულტაციებზე, მთავრობა წამოვიდა და მოიტანა დოკუმენტები და მზადარით თანამშრომლობს პარლამენტთან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის, იმიტომ რომ ეს მაძლევს საშუალებას იგივე ხელშეკრულებასთან დაკავშირებით მკვეთრად გამოხატოთ ჩემი პოზიციები. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველი თემის შეკითხვას პაატა დავითაია პასუხობდა, ჩვენ კი საუბარ სტუდიაში განვაგრძობთ. ბატონგია, ოპოზიციის უმცირესობის წევრების პოზიცია დაუბრუნდების მთავრობის დამტკიცების საკითხს არის ცალსახა. რატომ არის დარწმუნებული უმცირესობა, რატომ ხართ დარწმუნებული თქვენ დეპუტატები, რომ ამ შემადგენლობით თუნდაც და ამ პროგრამით, რომელსაც არის გათვლილი ამ მიმართულებებით, რომ ვერ შეძლებს მთავრობა გამკლავებას იმ მთავარ ამოცანებთან, რომელიც აქვს დასახული? საერთოდ მინდა გითხრათ, რომ ეს პრობლემა ესე ზედაპირულად ვერ იქნება ვერანაირად ვერც წარმოდგენილი, ვერც გაგებული. მე ცოტა რთულად უყურებს საერთოდ დობის საკითხს და ფიქრობ, რომ ამ საკითხს აქვს ორი მხარე ყოველ შემთხვევაში ჩემთვის. ეს არის პირველი, ეს არის მორალური მხარე. მე არც ერთ მთავრობას დობას არ გამოუცხადებ, იქამდე სანამდე ყველა ეს ბნელით მოცული საკითხი ნათელი არ გახდება საზოგადოებისთვის, იქამდე სანამდე 7 ნოემბრის და არა მარტო 7 ნოემბრის, არამედ სხვა საზარელი დანაშაულებების ჩამდენი ადამიანები პასუხს არ აგებენ კანონის წინაშე. მე არ მაქვს არავითარი მორალური უფლება ამ მთავრობას და ნებისმიერ მთავრობას, რომელსაც ბატონი სააკაშვილი შემოიტანს საქართველოს პარლამენტში, მხარე დაუჭირო. წინააღმდეგ შემთხვევაში მართალი არ ვიქნებ ჩემი შვილების, ჩემი ოჯახის წინაშე, ჩემი მეგობრების წინაშე, იმ ათობით და 10,000-ობით და 100,000-ობით ადამიანის წინაშე, რომელიც მთელი გასული წლის მანძილზე ჩემთან ერთად იდგა დილიდან საღამომდე ქუჩაში და ითხოვდა ხელისუფლების გადადგომას. ეს არის მორალური მხარე ამ საკითხის და მე მგონი ამაზე მე მგონი არც არავინ არ დაობს და ამაზე შევთანხმდით. არის მეორე სამართლებრივი მხარე. არის ძალიან ბევრი პრობლემატიკა, რომელიც ჩვენი აზრით არ არის ნათლად წარმოდგენილი ამ პროგრამაში. როცა ჩვენ საუბრობთ იგივე ამ მილიარდებზე, რომელიც თურმე იდება ბიზნესში, მე მინდა გითხრათ სრული პასუხისმგებლობით. მე ძალიან კარგად ვიცი საქართველოს ბიუჯეტი, ასევე ჩვენთან იყო ანტიკრიზის საბჭოში დაახლოებით 1 კვირის უკან მოგზაურებული ფინანსთა მინისტრის მოადგილე, რომელმაც ჩვენი მოთხოვნით მოიტანა დეტალური გაწერა ამ მილიარდების. ამ მილიარდების 80% შემოდის გრანტებისა და ძელვადიანი კრედიტების სახით. შემოდის იმიტომ, რომ საქართველოს გადარჩეს უბედურებას, რაც ჩვენ დაგვატყდა თავს ცხინვალის აუბედითი მოვლენების შემდეგ. და შემოდის აბსოლუტურად მიზან დასახულად. ანუ ნებისმიერ ცენტს, რომელიც შემოდის, მოყვება ფხიზელი თვალი დონორის და კრედიტორის და პირდაპირ ეს თანხები მიმართულია საქართველოს სხვადასხვა სფეროებზე. და ამას საქართველოს მთავრობა ისე ვერ განკარგავს, როგორც მას უნდა და როგორც აქამდე ხდებოდა. გზები, ინფრასტრუქტურა, სხვა პროექტები, ყველაფერზე არის მკაცრად გაწერილი ეს თანხები. ამიტომ ეს თანხები ესე არ არის ციდან მოტანილი და ამ კრედიტებზე ჩვენ კიდევ პროცენტები გვექნება გადასახდელი, არა მარტო ჩვენ, არამედ ჩვენ მომავალთაობებს. ეს რაც შეეხება ბიზნესს, რაც შეეხება თანხების დაბანდებას. მეც რა თქმა უნდა ნებისმიერი ადამიანის ნებისმიერი პროფესიის ადამიანს უზარმაზარ პატივს ვცემ. რა თქმა უნდა ეს ასეა, მაგრამ როცა ეს თანხები ამოიწურება, როცა ეს მილიარდები გაიხარჯება, ჩვენ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი დაგჭება საქართველოში, ამას არც თქვათ ამერიკელი კრედიტორი ან შვედი დონორი წაიღებს, მაგრამ ამ ადამიანებს ჩვენ რა უნდა ვუყოთ? სად უნდა დავასაქმოთ ეს ადამიანები? მე სწორედ ამაზე ვწუხარ, რომ არ იქნება რეალური სამუშაო ადგილები, ხვდებით? გათვლილი კრიტიკა გასაგებია, ბატონია. კრიტიკა გასაგებია, იმიტომ რომ დაზღვევით, 10 ლარიანი დაზღვევის პოლისებით ჩვენ საქმეს ვერ უშველით და მარტო ამ მიმართულებით არ არის. როგორ უნდა უშუალოდ საქმეს? ოპოზიცია აკრიტიკებს ხელისუფლებას და უახლოს წარსულს თუ გადავხედათ, უახლეს წარსულს არ მიუღია თითქმის არასოდეს ოპოზიციას მთავრობის დამტკიცებაში მონაწილეობა. გასაგებია რა. მონაწილეობას ჩვენ ვიღებდით, მონაწილეობას ვიღებთ, თუმცა ვაძლევთ წინააღმდეგს. დიახ. მაგრამ ასეთ შემთხვევაში თავად თუ აქვს ოპოზიციას თავისი კონკრეტული მოსაზრებები, რა თქმა უნდა, ჩვენ დღესაც ფრაქცია ძლიერი საქართველოს ხდომაზე ჩვენი კონკრეტული მოსაზრებები ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით დავაფიქსირეთ. ზოგიერთ საკითხს მინდა გითხრათ მთავრობის წარმომადგენელი, ზოგიერთი მე ყველა წარმომადგენელზე არ ვსაუბრობ, მათ შორის ბატონი გილაური ზოგიერთ საკითხს დაეთანხმა, ზოგიერთ საკითხს არ დაეთანხმა, იმიტომ ჩვენ შორის ასთა სხვადასხვაობა წინააღმდეგ შემთხვევაში, მაშინ ჩვენ არ ვქნებოდით ოპოზიციაში.
მოგეხსენებათ. ამიტომ აქამდე ეს ასე იყო მუდმივად. მე გეთახმებით, რომ ოპოზიცია კი აძლევდა არ უჭერდა ნდობის საკითხს და საერთოდ ამ საკითხსაც მინდა 2 წუთით შევჩერდე. საერთოდ რომელ თანმიმდევრობაზეა საუბარი, რომელ სტაბილურობაზეა საუბარი, როცა მე დავითვალე სპეციალურად შესაბამის სამსახურს თხოვე უბრალოდ პარლამენტის 48 თანამდებობის პირია გამოცვლილი 5 წელიწადში. 10 ჯერ არის ნდობის საკითხი დაყენებული ამ 5 წელიწადში. 5 პრემიერ-მინისტრი არის გამოცვლილი. ეს რას აუმჯობესებს? საინვესტიციო გარემოს, ბიზნეს გარემოს, ეს ხო გადამდებია საზოგადოებაზე. მუდმივ ცვალებადობა, მუდმივ პრობლემები ჯანმრთელობასთან. ურგენიზმის პრობლემები ქონდა. 10 ჯერ როდესაც დადგა ნდობის გამოცხადების საკითხი, როდესაც უკვე მეხუთე პრემიერის კაბინეტის განხილვა ხდება პარლამენტში, ამ ხნის განმავლობაში მუდმივად ბატონი გია იყო და არის მთავრობის საპარლამენტო მდივანი პროგრამებზე. კი ბატონო, რატომ არის ასე ხშირად საჭირო აუცილებელი ზოგიერთი მინისტრი როდის ვიხდი 4 ჯერ და 5 ჯერ არის სხვადასხვა თანამდებობაზე ნამყოფი. რა ეს ადამიანები ამ ადამიანებმა ყველაფერი იციან საერთო ცხოვრებაში? იციან კულტურის სფერო, საგარეო ურთიერთობები, ეკონომიკა, თავდაცვა, უშიშროება, შინაგან საქმეთა ყოვლის შემძლეები არიან? 10 ჯერ გადგა ნდობის გამოცხადების საკითხი და 5 მეხუთე პრემიერის კაბინეტის განხილვა პარლამენტში ისევ დემოკრატიის ნიშანი იტალიაში მე ვერ გაგცემთ ამაზე პასუხს ბატონ გიას მივცეთ საშუალება თუ შეიძლება აი იქ ნამდვილად არის დემოკრატიის გამოცდა ყოველთვის იმიტომ რომ იქ არის კრიზისი და ეს კრიზისები წყდება სწორედ ამ გზით და საქართველოს ამ პროცესებს რა ახსნას მოუძებნის საპარლამენტო მდივანი ბატონ მე მინდა გითხრათ რომ მიუხედავად იმისა 2003 წლიდან არის მეათე მთავრობის შემადგენლობა მთავრობის კურსი არ იცვლება მთავრობის კურსი არის კაფიო, ნათლად ჩამოყალიბებული და არაერთ გზის ყოფილა ოპოზიციის კრიტიკის საგანი, რატომ ერთიანი საქართველოს სიღარიბის გარეშე. ძალიან გამიჭირდება მე სხვა პრიორიტეტის დასახელება დღეს თუნდაც აი ამ სტუდიაში, გარდა იმისა, რომ აღდგეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და საქართველოს მოსახლეობამ იცხოვროს სიღარიბის გარეშე. აქედან გამომდინარე კონკრეტულ გუნდში მოთამაშეთა გადაადგილება ნებისმიერ შემთხვევაში ეს ხდება მათ შორის ფეხბურთის გუნდებშიც, როდესაც მოთამაშეები გადაადგილდებიან იმ დასახული სტრატეგიის მიხედვით, რომელსაც მას მთავარი მწვრთნელი სთავაზობს. ასეთ შემთხვევაში ყველაზე მეტად პოლიტიკური პასუხისგებლობა ნებისმიერი გუნდის და მათ შორის მთავრობის პირდაპირ დემოკრატიის ფორმით ეს არის არჩევნები. და როცა მოსახლეობა იღებს გადაწყვეტილებას და მათ შორის ნუ დაგვავიწყდება რომ ჩატარდა პრეზიდენტის რიგარეში არჩევნები და ჩატარდა პარლამენტის არჩევნები. აი ასეთ შემთხვევაში მე სხვა დემოკრატიის ფორმა არ მოიძებნება გარდა იმისა, როდესაც მოსახლეობას გამოაქვს განაჩენი საკუთარი ხელისუფლებისადმი და ის იღებს გადაწყვეტილებას. დემოკრატიის დასტურია ის, რომ ბატონო გია ერთ კონკრეტულ ძალას, სახელმწიფო ძალას ყავს საკონსტიტუციო უმრავლესობა საქართველოს პარლამენტში. დემოკრატიის დასტურია ის, რომ საქართველოს მოსახლეობის ნება, რომელიც გამოხატულია არჩევნების ფორმით, იქნა რეალიზებული. მაგრამ არჩევნების შემდეგ იყო ქვეყანაში ომი და ამის შედეგებს დღემდე განიცდის ქვეყანა, სწორედ ამანაც მისცა საფუძველი არასაპარლამენტო ოპოზიციის დიდ ნაწილს მოეთხოვა ქვეყანაში ვადამდელი არჩევნები. რათა ხელისუფლებას თავად ენახა, აქვს თუ არა ნდობის იგივე მანდატი ხალხისგან, როგორიც ჰქონდა არჩევნების შედეგების მიხედვით გასული წლის გაზაფხულზე. ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ხელისუფლება მოქმედებს და მოქმედებს იმ პირობებში, როგორც თქვენ ასახეთ, ეს არის სოფლიო ფინანსური კრიზისი. ეს არის ომის შემდგომი საქართველო. ასეთ შემთხვევაში ხელისუფლება უნდა იყოს ქმედითი. ხელისუფლებამ უნდა გააკეთოს ყველა ის ღონისძიება, რომ ქვეყანა გამოიყვანოს არსებული სიტუაციიდან. სწორედ ამის გამოხატულებაა ის, რომ დღეს საქართველოს მთავრობა განახლებული შემადგენლობით არის პარლამენტის წინაშე წარდგენილი და სწორედ ამის დასტურია ის პროგრამული გამოსვლა, რომლითაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი წარსდგება ჩვენი მოსახლეობის. ანალოგიური პრიორიტეტები იყო სოციალური სფეროს საფრთხეობა, ინვესტიციები მგალობლიშვილის მთავრობაშიც, მანამდე გურგენიძის მთავრობაშიც. მაგას მცირე ამონარიდი შარშან იანვარში გამოქვეყნებული პროგრამიდან საქართველოს სიღარიბის გარეშე, სადაც არის ჩამოწერილი ქვეყნის მთავრობის მიზნები და ამოცანები, რომ მომდევნო 5 წლის მანძილზე ქვეყანა წარმატებით დაასრულებს ნატოში გაწევრიანების ყველა ეტაპს. განხორციელდება ტერიტორიული და სამოქალაქო ინტეგრაცია, გაგრძელდება ეკონომიკის სწრაფი ზრდა, რუსეთის ფედერაციისთან მიიღწევა ურთიერთობის ნორმალიზება. თუნდაც სოციალური სფერო და ჯანდაცვა
რომელსაც მთავარ მიმართულებად ასახელებს ხელისუფლება, განვითარდება ჯანდაცვის ინფრასტრუქტურა, სრულად ამოქმედება თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი 100 საავადმყოფო, გაგრძელდება პროგრამა ღირსეული დასაწყისი. ეს პროგრამა შეჩერებულია, აზე მეტი საავადმყოფო საკითხი დღეს პარლამენტშიც დაისვა. ეს რამდენიმე საკითხი ამ ხნის განმავლობაში 1 წლის შემდეგ, როდესაც ეს პროგრამა გამოქვეყნდა, არათუ არ შესრულებულა, მისი განვითარებაც შეჩერდა, თუ შეიძლება ასე ვთქვა და ძალიან დიდი ეჭვის ქვეშ დადგა, თუნდაც ტერიტორიული და სამოქალაქო რეინტეგრაციის საკითხი. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც გაწერილია 5 წლის განმავლობაში, ძალიან ბევრი საკითხი იქნება უცვლელი დღესაც. ანუ მთავრობა, რომელიც დამტკიცდა 3 თვის წინ და მას ჰქონდა იგივე სამოქმედო პროგრამა, საიდანაც თქვენ იღებთ აი ამ ამუნარიც, ან თუნდაც 1 წლის წინ, როდესაც გურგენიძის მთავრობა, როგორც თქვენ უწოდებთ, მოვიდა ხელისუფლებაში, ასეთ შემთხვევაში ეს პრიორიტეტები იყო უცვლელი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა თქვენ მეტყვით, რომ არსებობს რაიმე საშუალება, ანუ მოვიქნიოთ რაიმე ჯადოსნური ჯოხი და დღეს უკვე საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა იქნას აღდგენილი. ამისათვის საქართველოს მთავრობას და ხელისუფლებას უნდა ჰქონდეს მკაფიოდ ჩამოყალიბებული სტრატეგია. ამ 2012 წლამდე ეს იყო გამოქვეყნებული შარშან წელს ამ ვითარებაში თქვენ რეალურად გესახებათ ის, რომ მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში ეს პრობლემა მეტნაკლებად მოგვარდება. მე რეალურად მესახება მხოლოდ და მხოლოდ ერთი რამ. ის რაც არის საქართველოს მთავრობის სამოქმედო გეგმა, ეს უნდა განხორციელდეს. ის მინისტრები, რომლებიც ხვალ საზოგადოების წინაშე წარსდგებიან თავისი პროგრამული სიტყვით, ის მინისტრები არიან პასუხისმგებელი სწორედ აი ამ პროგრამაზე. თავიანთი კომპეტენციის ფარგლებში თითოეული ნათქვამი სიტყვა, მათ შორის დღეს აი ამ სტუდიაში აღებული პასუხისმგებლობა. მე მესმის აბსოლუტურად ბატონი გიასი, მიუხედავად იმისა, რომ მთელი რიგ სტრატეგიულ მიმართულებებს იგივე ბატონი გია, იგივე ბატონი პაატა ადასტურებს, რომ ეთანხმება, ამ შემთხვევაში ის გარკვეულწილად გაურბის პოლიტიკური პასუხისმგებლობის აღებას. მაგრამ სამაგიეროდ ამ პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებს ის მთავრობა, რომელიც გამოდის კონკრეტული სამოქმედო გეგმით. ამიტომ რეალურად მესახება პოლიტიკური პასუხისმგებლობის გადაგაქცევაა ბატონ გია თუ პოზიციის მათ შორის ერთ-ერთი მიმართულება, რა თქმა უნდა. ბატონო გიამ და გაქცევთ პასუხს. და მე ასეთ ვითარებაში მხოლოდ ცალსახად მესახება, რომ თითოეული მინისტრის ვალდებულება, თითოეული კაბინეტის წევრის ვალდებულება სრულად დაგოს მან პასუხი იმ პროგრამულ განაცხადზე, რომელსაც ეს მთავრობა აკეთებს. წინააღმდეგ შემთხვევაში მთავრობები იცვლებიან და მათი პრიორიტეტები კი ქვეყნის პრიორიტეტის ჩაგვარდა. ანუ უნდა მოველოდეთ, რომ უახლოეს მომავალში შესაძლოა განხორციელდეს ხელახალი იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ კი საქართველოს მთავრობა არ აღმოჩნდება ეფექტური, ასეთ შემთხვევაში ეს არის ბუნებრივი პროცესი. თქვენ სტატისტიკურ მონაცემებს, როგორც ჩანს, ბატონი კიდევ შეიძლება შეემატოს. არ არის გამორიცხული და ეს ახლა ეს სასაცილოა, სატირალი რო არ იყოს, ადამიანი კაბინეტში შესვლას ერასრებს, რომ შემცვლელი მოყვება უკან. ახლა ეს ნამდვილად ტრაგიკული მიმართებაა და კავშირი ამ საკითხებისადმი. მე კიდევ ერთხელ სრული პასუხისმგებლობით გიცხადებთ, რომ ეს ძალიან ცუდად მოქმედებს ყველაფერზე, საერთოდ ქვეყანაში მუდმივი ცვლილება, მუდმივი დაძაბულობა მთავრობის შიგნით, გადამდებია საზოგადოებაზე, გადამდებია ყველა სფეროზე, გადამდებია ბიზნესზე, ეკონომიკაზე, ფინანსებზე, არასტაბილური ვითარება მთავრობაში, მინისტრების ცვლა ხშირი, პრემიერ-მინისტრების ცვლა, ეს არის ძალიან ცუდი. ბატონო, რაც შეეხება თქვენს პოზიციას პოლიტიკური პასუხისმგებლობიდან გაქცევას ვერ დავემტკიცებს. მე არასდროს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას არ გავქცევ ვარ, სხვებისგან განსხვავებით. რაც შეეხება ამ მთავრობაზე პასუხისმგებლობის აღებას, ხა ჭკუატყოფელი ადამიანი ოპოზიციაში ამას არ გააკეთებს. არიან არაჭკუატყოფელები. თუ ისინი გააკეთებენ ამას, კი ბატონო, გააკეთონ. უმრავლესობას. არა, საერთოდ ზოგადად ვამბობ. არიან პოლიტიკაში ესეთი ადამიანები, სხვათა შორის ბევრად მოიპოვება, მაგრამ მე მათზე არ ვისაუბრებ ახლა. მე პასუხისმგებლობას არ ავიღებ ამ ადამიანებზე და მე გითხარით, რატომაც არ ავიღებ ამ ადამიანებზე პასუხისმგებლობას. მე არათუ პასუხისმგებლობას არ ავიღებ ამ ადამიანებზე. მე ამ ადამიანებზე ერთად საერთო საქმეს არასდროს არ გავაკეთებ. ძალიან დიდი მადლობა. თუმცა აქ ერთი ძალიან მოკლედ, თუმცა საქართველოს მთავრობის სახელით მე მინდა განუცხადო ბატონ გიას კოლეგებს, რომ საქართველოს მთავრობა სრულად იღებს პასუხისმგებლობას თქვენ ამომრჩეველთა წინაშე
და გთავაზობთ თანამშრომლობის ფორმატს. ნებისმიერი ამომრჩევლის ხმა მიტანილი იქნა საქართველოს მთავრობამდე და ნებისმიერი ამომრჩევლის ინტერესი იქნას ბოლომდე გაზიარებული. ძალიან დიდი მადლობა. პასუხისმგებლობა სრულად იღებს საქართველოს. უნდა დავასრულოთ ძალიან მოკლედ. ერთი სიტყვით, როცა საუბრობთ ჩვენ საერთოდ აქ დემოკრატიის ისეთ ფორმაზე, როგორც არჩევნებია, ბატონ გიას ვეთანხმებულოთ ერთი დათქმით ეს არჩევანი არ უნდა იყოს გაუკუღმართებული. მაშინ უკეთეს შედეგს მივიღებდით და მე თქვენს გაგეთანხმებით, რომ 150 კაცი, 159 კაციანი უმრავლესობა თლათ ისე ხატონად რა თქვა მე, თლათ არნიშნავს დემოკრატიას ამ ქვეყანაში. ამიტომ ცოტა თამამები უნდა ვიყოთ, თამამები სხვა გადაწყვეტილებებშიც. და ბევრად უკეთესად იქნება ამ ქვეყნის საქმე. ძალიან დიდი მადლობა. ხოლო თავის თავზე არ უნდა მოირგოს და უნდა ეს ალბათ დამოუკიდებელი გადაცემის თემა იქნება, სადაც მე მექნება საშუალება უპასუხო ბატონ გიას. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენი სტუდიის სტუმრები გახდნენ ბატონები გია ცაგარეიშვილი და გია ხუროშვილი. კიდევ ერთხელ დიდ მადლობას მოგახსენებთ. ჩვენი გადაცემა კი ამით დასრულებულია. მე ზუსტად 3 შაბათამდე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.